გამარჯვების თვის. ბიძინა ივანიშვილი ქართული 4-ის მხარდამჭერები 29 სექტემბერს თავისუფლების მოედანზე იკრიბებიან. 14 საათზე მსვლელობა დაიწყება ვაკის პარკის, დინამო სტადიონის, მეტრო 300 არაგველის, სპორტის სასახლის მიმდებარე ტერიტორიებიდან. შემოდგომაზე არჩევნებში გამარჯვებით ჩვენი ოცნებების ასრულებას დაიწყება. თბილისი 29 სექტემბერი 16 საათი თავისუფლების მოედანი. გამარჯვებისთვის მოდი აქციაზე. ერთად დავიხდინოთ ქართული ოცნება. საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება. ნომერი 41.